კარგით, ეხლა მე გავაგრძელებ აი ამ ადგილიდან. ეხლა უკვე ძაფი მივა, მაგრამ მაინც უფრო ასე დრო არ დაგვეკარგა ამისთვის და ესე იგი აი ამ ძაფით გავაგრძელებ და აი ესე წავყვები აი ამ ადგილს, აი ესე. აქ მერე უკვე ახალი ძაფი, ნახეთ, აი აქ არის კიდევ ძაფი, რომლითაც შემიძლია აი აქე წამოვიდე. კარგით, ესე იგი, ახლა ეს ძაფი მაქვს, როგორც ხედავთ. აქ ახლა თითქოს კი არის კავშირი, მაგრამ ცოტა მიფიქრობ, რომ გაიწელება ეს თუ ესე დავტოვე და მე მინდა მაინც აქ კიდევ ერთხელ აი აქ თვალში ერთხელ კიდევ გავატარო ეს უკან, რომ დავაფიქსიროთ კარგად. დით ცოტა მოვიღებ კინძის თავიდან. აი ესე, აი კინძთან ამოვიღებ ბოლომდე, იმიტომ რომ ცოტა ესეთი ჭიდროთ იყო ძალიან. აი ეს ნახეთ, უფრო კარგად დავაკავშირე. ეხლა ეს რა თქმა უნდა ჩავარჭოთ უკან, სადაც იყო. აი ესე იყო, ხო? ანუ აქ თუ შეხედავთ, პრინციპში დაკავშირებული გვაქვს და აქაც ესე დავაკავშირებ პირდაპირ. ეხლა აქ ცოტა ძაფი მეჩვენება რომ მოყვა. არ მინდა რომ ესე იყოს, ნახეთ, აი აქ თუ ჩანს ეხლაც არ ვიცი, ერთი წვერი ძაფი ესე თითქოს ძალიან ესეთი ჯობია რომ არ იყოს ესეთი დარჩენილი ძაფი. აი ესე, ხა კარგად არის. კარგით, აი ესე. ეხლა აი აქ ამოვიდან. აი აქ და იმის გამო რომ მე აქეთ უნდა წამოვიდე, აი ესე პირდაპირ ესე ამოვიდან. ნახეთ, რომ ესე გრეხვა გამომივიდეს. აი ეს ნახეთ, ძალიან კარგად წამოვა აქეთ. აი ესე. ეხლა აქეთ წამოვიდეთ, აი აქ. აქაც ესე გამოვიდან, თუმცა კიდე ითხოვს აქ რომ ამოვიყვანო, აი ესე. აი ესე, მაინც გრეხვა საჭიროა. ეხლა აქეთ, აი აქ და ზემოთ. ძაფი ქვემოთ რომ მოხდეს, ისე ჯობია. ესე. ეხლა კიდევ აქეთ გავაკეთებ, აი აქ ფაქტიურად გადაბმულად მივდივარ, არ ტოვებ არც ერთ თვალს, აი აქეთ მხარეზეც. აქ აი ესე კიდევ ერთხელ და ეხლა აქ რა თქმა უნდა ბადია საჭირო და მე ვფიქრობ რომ აი აქეთ წამოვალ ცოტა და მერე კიდევ ანუ თითქოს უნდა დავწნად ბადი ესე. აი აქ ჩავიდეთ. ესე და ეს ძაფი ქვემოთ მოვახვედრით. აი ესე. მოვჭინოთ, აი ესე ლამაზად. კარგი, აქ უკვე ბადე გვაქვს, ნახეთ. აი ეს ამისთვის გავაკეთეთ, თუმცა ეხლა ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენ იქით უნდა წავიდეთ და დით ისე აი ესე ვფიქრობ, რომ კვანძი უნდა შევქნათ მოკლედ, აი ესე და კიდევ ერთხელ აი აქ ამოვიდან. ნახეთ. აი ესე. ანუ კარგად რომ გაიკვანძოს ეს ადგილი. ისე. ეხლა მე აი აქ შევალე კიდევ, ნახეთ, აი ესე. ძაფი ქვემოთ მოვახვედრე. აი ესე. ნახეთ და აი აქ დავაკავშირებ. ანუ თითქოს რაღაც ერთი ესეთი ზოლი გავიარე, როგორც აქ იყო, ხო? აი ესე. და აქ მოდით აი ამ წვეროზე ესე ზონარივით რო გვაქვს, აი წვეროსთან დავაკავშიროთ. აი ესე. აქ მაინც ჭირდება ესეთი გრეხილისთვის. აი ესე. აი ესე. ეხლა მოდით მე აქეთ გამოვყვები კიდევ. აი აქ, ნახეთ, აი აქ. ესე. ანუ კიდევ ერთი ასე თქვი ბადის ის არის აი ეს ნაწილი. ესე. ეხლა დავაკავშირებ მე შეიძლება დაკავშირება, აი სადაც
ესე კვანძივით თუ არის ესეთი საშუალება, ეს აქ შეიძლება მაგალითად რომ დავაკავშიროთ. ეს ამოვიტანოთ კარგად. აი ესე. აქ გრეხილი რომ მევიღოთ, აი ესე გამოვიტან. აი ესე. და აქ გვაქვს ჩვენ ხო ბადის ის დავტოვე. კი, ოღონდ ჯერ აქ შევალ. აი აქეთ. ფაქტიურად ეს შეგვეძლო კავშირი გავკეთებინა იქ, იმიტომ რომ საკმაოდ გრძელია. მოდი ამიანად ახლა წავალ, იმიტომ რომ ცოტა გრძელი მეჩვენება ის ბადე რაც გავაკეთე. აი ეს ნახეთ, გავწელე. აი ესე. ახლა თავისივე აი ამ ძაფში გავწელოთ და ფაქტიურად აქ ძალიან მჭიდროდ როგორც აქ გვაქვს ესე უნდა გავიაროთ ახლა აი აქ ესე იგი აქ კბილანებზე ვაკეთებდით ხოლმე თუ გახსოვთ კავშირებს ეს პირველი აქ იყოს აი აქ მოჭიმეთ და ძალიან მჭიდროდ გჭირდებათ ეს ადგილი შემდეგ აქ მეგონი გამოტოვებით მქონდა, მაგრამ მინდა რომ ყველა მაინც დავაკავშიროთ, ამიტომ ყველა თვალს აქეთაც გამოვიყენებდი. სეგუნდ, აი აქეთ უნდა გამოვიტანოთ, რომ რახან იქით მიდიხართ, გჭირდებათ გრეხილი. სეგუნდ, ეს ჯერ მოჭიმეთ, აი ეს საკეთესია. ახლა შემდეგი აი აქ მაქვს გასკბილანა. და ესე ძაფი ქვემოთ მოახვედრით ჯობია შენ კარგი გრეხილი გამოგივათ შემდეგი აქ ძალიან მჭიდროდ უნდა გავიაროთ და ეცადეთ რომ დიდი სივრცები არც გჭირდებათ ამ ადგილას ჯერ ეს მხარე მოვჭიმოთ მერე თანარჩენი ახლა აქეთ კბილანა. აი ესე. შემდეგ. აი აქ. და თითქოს აქ არ მიქნება მე ესეთი ბადე, ესეთი ფაშარი ბადი არ იქნება ნამდვილად ეს ადგილი ძალიან მჭიდროდ მექნება. შემდეგი აი აქ ხო ჩანს ხო სადაც კავშირები აი მიმაგრებები არის უკვე გაკეთებული. ესე ახლა აი აქ ისე რომ იქით უნდა წავიდეთ და აი ესე მედი არ გაბნევთ ესე ორჯერ შევდივარ უბრალოდ გრეხილის მისაღებად აუცილებელია რომ ესე აი ესე დამაგროთ კარგად აი აქ აი ესე ქვემოთ მოვახვედრებ ხოლმე ძაფს და ეს თავისთავად კარგ გრეხილს მაძლევს მაგ აი ნახეთ ესე და მორჩა ეხლა ეს იყო ხო აქ ეხლა შემიძლია პრინციპში და გამოვტოვო უკვე თვალ აი ამ თვალს ტოვებ და აი აქ შევალ იმიტომ რომ უკვე მოხოვის ადგილია და ითხოვს რომ ცოტა აქეთ მხარეს შეიძლება გამოტოვება. აი ესე, აი აქ ნახეთ რა შორს არის უკვე თითქოს ხო ესე გადამხტარი, მაგრამ აი ესე. აქ ხედავთ, აი აქ როგორ ცოტა ფაშარი გახდება, ცოტა მოგვიანებით. ახლა აქ გვაქვს ხო, მოდით აქ. კარგით, აქ ცოტა ფაშარს გავაკეთებ და ესე.
შემდეგ აქ ვფიქრობ, რომ ჯერ არ გამოვტოვებ მე, აი აქ პირდაპირ მომდევნოში ამოვიყვანოთ. შემდეგი მოდის ეს გაბილანა, ესეთი ამოვურცული ადგილია. ძაფი ქვემოთ მოახვედრეთ და მაშინ კარგად გამოგივათ ეს დაგრეხვის ადგილი. ეს. შემდეგ აი აქ გვაქვს აქაც არ გამოვტოვებ. აი ესე. ესე. ცოტას მოვჭიმა. ხაც მეჩვენება რომ არ არის ძალიან. აი ესე ხო. კარგად მოჭიმეთ. შემდეგი კრილანა აი აქ გაქვთ. ესე. შემდეგი აი აქ. თუმცა კიდევ ერთი თვალია. ვფიქრობ აქაც შევიდეთ. ნახეთ, აი ეს თვალი გაქვთ. ხა ძალიან მოუხერხებლად ზიარ ამის მიმართ ცოტა შემოვატრიალებ. აი ამას ესე შემოვატრიალებ. იმედია რომ გამოჩდება. აი ესე. კარგით. ეხლა აი აქ როგრეხვა მივიღოთ ამისთვის ეს გვჭირდება. აი ესე. შემდეგ აი აქ ძაფი ქვემოთ მოახვედრეთ. მეგონა ლამაზად მიდის, ხო? ეხლა უკვე ცოტა იქით მეორე მხარეზეც ესე ქონდა და ცოტა განიერი, ანუ ძალიან ისეთი ბადი არ გამოგვივა, მაგრამ შეიძლება პრინციპში ორი ასე ვთქვათ რიგი რო გავაკეთოთ, ან კიდევ აი ესეთი. აქ ეხლა ერთი რიგია, უბრალოდ ცოტა ფაშარად არის ესე იგი დაგრეხილი და ესეთი ბადე გაკეთებული. ეხლა აი ამას მე გამოვიყენებ ამ ადგილს აუცილებლად, თუმცა ერთი ძაფია და მინდა კარგით იყოს ერთ ძავს გამოვიყენებ აი ესე. რა უშავს. აი ესე და ესეთი ბადე, ისე ვაგრძელებ ახლა მე. აი ესე. ეხლა ავალ ზემოთ, ცოტა ზემოთ და აი აქ ძალიან დიდი ხრელი რო არ გამოვიდეს უცებ, ეს ცოტა ნელ-ნელა გადავიდეთ დიდ ხრელებზე, ხო? თუ ძალიან უცებ დაშორდებით, აქ ეხა ძალიან მჭიდროდ იყო და უცებ შეიძლება არ იყოს ისე ლამაზად. აი ეს. აქ ეხლა აი ამას გამოვიყენებ. აი ესე. ხო, ესეთი ხოვლები გექნებათ, მოკლედ. აქ ერთს გამოვტოვებ აი აქეთ მხარეს ეხლა და ცოტა ესეთი დაშორებული ხრელები გვექნება ოდნავ. შემდეგ ესე შემდეგ მოდით გამოვტოვოთ ეს და აი აქ ამოვიყვან. აი ესე ნახეთ, ну ისეთი რომ იყოს, როგორც აქ ხრელია, აქაც ესეთი მიახლოებით. ხო, აქ ეხლა ცოტა პატარა იყო, მაგრამ ეხლა მსხვილ ხრელებს ვაკეთებ უკვე. კარგით, ეხლა აქ ნახეთ, აი ამას გამოვტოვებ და აი აქ ამოვიტან. აი ესე. უკვე ერთი ზომის ხრელები ვეცადოთ, რომ გამოგვივიდეს ეხლა. ეხლა მე ცოტა ისე ამოვიყვანი, აქ ძაფი ნახეთ, აი ეს
ძაფი არ უნდა იყოს ესეთი, ანუ არ განჭოლოთ ხოლმე ძაფი, ხო? ხრელი რო შედიხართ ძაფში, თვალში, აი მთლიანად შედით კარგად, რომ თვითონ ძაფი არ დაიშალოს ესე. აი ესე. ეხლა აი ცოტა დაიხუია ეს თვითონ და ასე აი ეს დაადრიალეთ და გაიშლება ეს. აი რომ ეს ნახეთ, ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი ძაფი. ეხლა კიდევ გამოვტოვებ, აი ამას გამოვტოვებ და აი აქ ვფიქრობ. ერთის გამოტოვებით, აი ესე. მაგრამ მოჭიმეთ. კი გამოტოვეთ, მაგრამ რომ მოჭიმავთ, უფრო აი ახლა რაღაცააც სვავს თავის ადგილას და აი ერთი ზომის ხრელები გამოვდით. კარგით, ეხლა აქ. აი აქ ეხლა საკმაოდ ისეთი დიდი დაშორებაა, მაგრამ აი აქ შევალ, აი ამ ზემოთ. აი აქ. აი ესე და ცოტა დიდი ხრელია, მაგრამ აბა ვნახოთ, მოვჭიმოთ კარგად და ვფიქრობ, რომ აიმით რომ აქაც ესე გავაკეთე, აი ასეთივე ადგილი მქონდა, აი აქ გახსოვთ, აქ კიბესავით, აქაც იგივეა და წესით ერთნაირად უნდა, აი კი, ნახეთ როგორ გავს აი ეს ადგილი, აი ამ ადგილს. აქაც ვტოვებ აი ამ ერთ კბილანას და აი მომდევნოში. ესე მოჭიმეთ. აქაც ერთს ვტოვებ და აი ამაში შევალ. ეხლა კიდევ ერთხელ. ვაგრძელებთ. აქ კარგით კიდევ გამოვტოვებ ერთს, აი აქ და აი მომდევნოში. იმიტომ რომ აქ ესეთი მოხვევა შლის ამ ადგილს. იმიტომ უხდება ამას ესეთი ცოტა გაშლილი ადგილი, აი ესე. ერთი თვალის გამოტოვებით კარგია. ეხლა აი აქვე, ნახეთ, აქ ერთი თვალი მაქვს, აი ამას ტოვებ ფაქტიურად და აი აქ შევდივარ. აი ესე. შემდეგ კიდევ აქ კარგად გავჭიმოთ, რომ ეს სიგრძე და ეს აქეთ იყოს ცოტა ეს ერთმანეთის თანაზომადი. აი ეს როგორიც არის. კიდევ ერთხელ ცოტას მოვჭიმავ აქეთ ამ მხარეს. აი ეს. კარგით, ვაგრძელებთ ახლა. აქაც ერთს გამოვტოვებ, აი აქ შევალ. ფაქტიურად მიმთავრდება ეს ძაფიც და აი აქვე უკვე ახალი ძაფი მელოდება. ანუ ეს ახლა სიგრძე რო გითხათ, მე ეს ძაფები რომ მოვჭერი ხოლმე, ხო? ფრაგმენტების დროს ნამდვილად ისე განსაზღვრული არ მქონდა, მაგრამ რაღაცა მეტრი სიგრძეები იყო, აი ესე როგორც ვივარავდე, რომ დასჭირდებოდა. ეხლა აი ნახეთ, აქ არ გჭირდებათ, აი აქ პირდაპირ სადაც ხედავთ ესე ნაწნავისებურ თვალს, აი მანდგინდათ. ანუ დასანანია, როცა ეს ძაფის ბოლო არ ყოფნით და მეორემდე ვეღარ მიდიხართ, ეს დასანანია ხოლმე, რომ ჭრა და თავიდან მიმაგრება ძაფის არ დაგჭირდეთ. აი ეს კარგი იქნება, რომ ესე უწყვეტად მხოლოდ ამ ძაფის ბოლოებით გააკეთოთ ეს მიმაგრებები. ეხლა ამას ტოვებ მე და აი ამას. ეს იგი აქეთ აი გარკვეული აი აქედან ხო? ამის შემდეგ სულ თითო კბილანის გამოტოვებით იყო. აქაც აქეთ ამ ხარეზეც ასევე. მანამდე ჭიდრոც იყო. ესე გადაბმები. აი ესე. ეხლა აი ამას ვტოვებ და აი აქ. კიდევ ერთს გამოვტოვებთ, აი ამ კბილანას და აი აქ, ნახეთ. აი აქ. ესე.
აი ეს ცოტა გრძელი მოჩვენება ახლა ეს ადგილი და აქეთ უფრო მოკლე და ამიტომ მინდა რომ ეს მოჭიმო. აქეთ რაც იყო ეს უნდა მოიჭიმოს ცოტა აი ეს. კარგით. ახლა აი აქ არ შევეხებით და აი აქ. აი კუთხეზე. აი ესე ძალიან ცოტა დამრჩა ეს ზაფი. აი ესე მოჭიმოთ და აი ფაქტურად ახლა ერთხელ მივამაგრებ. ნახეთ, აი ამას გამოვტოვებ და აი აქ. აი ესე. და ფაქტურად მან უკვე ზაფი მაქვს, მე ახალი ზაფი. ესე და შეგვიძლია აქ დავამთავროთ, შეიძლება კიდევ გადავიდე და იქ დავამთავრებ. კარგით. აი ეს იქით გადავალ, ესე თქვა დავამაგრებ და ჩავიყვან შიგნით, ჯობია შიგნით ჩავიდეთ, აი აქ. კარგით. ესე. ახლა მაინც ფიქრობ, რომ ამას დასჭირდება ცოტა კვანძივით, ესეთი პატარა კვანძი მაინც. და მოდით მოვატრიალებ. აი ესე ხო, ესე რომ ადვილად ჩემთვის მოხერხებული იყოს. აი ესე. და ახლა აი შიგნით გავაკეთებ მაინც კვანძს, იმიტომ რომ ზოგჯერ არ არის საჭირო, მაგრამ აქ ვფიქრობ, რომ საკმაოდ მოჭიმვები მქონდა და იყოს კვანძიანი. ზოგჯერ კიდევ არ გამიკეთებია კვანძი, აი ესე ისევ ჩავიტანე და ახლა ნახეთ. ზაფის ბოლოს გამოვაძრობ და აი ეს ნახეთ, აი თავისივე, ნახეთ. ეს არის ეს მარღუში ფაქტიურად ორჯერ რომ ეს ჩავედი. კარგით, ამას მე დავმალა უკვე როცა მოხსნით ამას, ხო? ეხლა ისე არის ცოტა. რო შევმალე ახლა. ეს დავაფიქსიროთ. აი ძალიან ლამაზია მე მგონი. კარგით. ეხლა ისე ნემსზე გადავალ. აი ამ ძავს ესე გამოვიყენებ ახლა და გავაგრძელებ მიმაგრებას. კარგით. ეს აქეთ ამაქვს ეს ძაფი, ამიტომ ნახოთ, აი აქ მინდა ეს გაგრძელება რომ კარგი გამომივიდეს, აი ესე გამოვიტანოთ. ესე. და აი ახლა გავაგრძელოთ. კარგით, აქ ცოტა დიდი ადგილია. და შეიძლება ორი რიგის გაკეთება, როგორც ესეთი ბადევს მოგსოვა, მაგრამ ვნახოთ ესე ერთი რიგიც შეიძლება ვფიქრობ. უბრალოდ ძალიან ფაშარი იქნება. ესე. ახლა ესე გავიტანოთ, რომ ეს დაგრეხო გამოგვივიდეს ამ ადგილას. თან მოვქაჩოთ. ესე. ახლა აქ გამოვტოვებ და აი ამაში. ეს დაჭიმული მიკავია, რომ მე აქეთ არ გაიშალოს, ხო? ეს როცა მოჭიმული გაქვთ, უკვე აი აქაც კარგ ზომაზია, აქეთაც კარგ ზომაზია. ახლა აი აქ მოთ მინდა ქვემოდან რომ ამოვიტანო და აი აქ მინდა შევიდე. აი ესე. მოჭიმოთ. აი ესე ნახეთ, აი ესეთი ბადე გამოგივათ, ესე თუ ერთ რიგს გავივლით, როგორც აი აქ გავიარეთ ფაქტიურად ამ ადგილებში, ესეთი გამოგვივა აქაც. აი მას გამოვტოვებ და აი აქ შევიცაფი, ქვემოთ მოახვედრეთ და
ადვილად გააგრძელებთ. ეს მოჭიმეთ ჯერ, რომ ეს წინა ბადის კარგად იყოს და ეს. და ეხლა აქ შევალმე მაინც, მაქსიმალურად გამოვიყენოთ. ესეთი ცოტა ბადის ზომები იყოს ესეთი. ძალიან გაწელიც არ იყოს. ესე. ახლა ერთ ზაფში შევედი. ცოტა წელება ისგან. კარგი რა უშავს. ერთ ტოვებ აქაც და აი აქ შევდივარ. აი ესე. შემდეგი ეხლა ცოტა ამოტრიალებულია ეს ნაკსოვი. ანუ ის სადაც შევდივართ ხომ აი ესე შეგიძლიათ გააკეთოთ, გადმოატრიალოთ. და აი აქ მინდა ორივე კედელში შესვლა. ნახეთ? გონი ჩასვლა ის აი ეს. და ეხლა ქვემოთაც კიდევ ერთხელ ამოვატარებ, რომ აი ეს გრეხვა ნახეთ, რომ გამოგვივიდეს კარგი. ახლა კიდე მოვატრიალებ მე. აი ესე და ცოტა აქეთ. ესე. მოვქაჩოთ. ესე, კარგია. შემდეგ მოდით აი აქ შევიდეთ ახლა. აქ უკვე მჭიდროდ იქნება აქ საკმაოდ ახლო ნაკსოვები ერთმანეთთან. აი ესე. შემდეგი იქნება აი აქ. შემდეგ ჯერ გავიტან, მერე კიდევ გავატარებ თავისივე ძაბში. აი აქ უნდა გაატაროთ. ესე. Nice. აქ უკვე ჭიდროდ იქნება. ეხლა აი აქ ნახეთ დააკვირდით. აქ ახსოვთ ხომ ეს ზემოთ უნდა მოგვიხდეს აი ეს დაგრეხილი ადგილი. ანუ მანდ არ შევალ, აი ნახეთ ქვემოთ ეს თუ ამოატრიალებთ, აი აქ გაქვთ ესეთი ნაცნავისებური თვლები. აი აქეთ მხარეზე წესი გავაკეთეთ, აი აქ თუ გახსოვთ. რომ გრეხა გამოგივიდეთ, ისე უნდა ამოიყვანოთ და ვაგრძელებთ ფაქტიურად. ეხლა ცოტა მე ეს აი ესე გავწერე, იმიტომ რომ აქ დიდი ადგილია და უკვე ვეღარ ვხტებ. არა უშავს. აი ესე. ეხლა გვინდა აი აქ ერთი შეიძლება გამოვტოვოთ. და ერთს გამოვტოვებ და აი მომდევნოში აქ აი ესე და აი ნახეთ ეს ქვემოთ თუ მოვახვედრებ, კარგი გრეხვა გამომივა მაგ შემთხვევაში. აი ესე. აი ესე. კარგად ლამაზად. შემდეგ აქეთ კიდევ, აქეთ მიჯრით ნახეთ, აქ ვიყავი და აქაც შევალ. და ისე ეს სამუშაო ძაფი ქვემოთ მოვახვედრეთ და ერთი ამყვანით კარგად და დაიგრეხება კიდეც. აი ესე. ვაგრძელებთ და მივდივართ. შემდეგ აქ შევალ უკვე შემდეგში. და აქ საკმაოდ ისეთი ნაკსოვია. ეს ქვემოთ მოახვედრეთ და აი ესე. ой ეს კენცის თავი ამოვაგდე უკვე. აი ესე. ხანდახან ძრება ხოლმე კენცის თავი, მაგრამ დააბრუნეთ აუცილებლად, რომ არ მოხდეს რომ ეს წაინაცვლა. ხო, აქ მე მგონი რაღაც ისე არ ამოვიყვანე როგორც უნდოდა.
უგუღმა ქვემოთ უნდა გამომეტარები. აი ესე რომ ამოვიყვანე, ხო? ის თავის თავ შევღან ქვემოთ. მოკლედ ეს ესეთი ძალიან ესეთ სამუშაოა, ხო? რაც უფრო დიდხანს აკეთებთ, მე თვითონ მიხვდებით. აი გრეხვა რომ კარგი გამოგივიდეთ, როგორ უნდა გააკეთოთ. ახლა აი აქ შევალ. და ეხლა აქ მინდა რომ გავიარო ცოტა. თუმცა ნახეთ, ამას არ აქვს, ხედავთ ქვემოთ, აი ამ გრეხილს არ აქვს ქვემოთ ისეთი ნაკსოვი, მაგრამ მაინც მე ამ გრეხილს არ შევეხები, ცოტა ქვემოთან ძაფებში შევალ მაინც. აი ესე. ეხლა ეს ადგილი მაინც მინდა რომ ჩავკეტო. მოდით აქ ბადის გავაკეთებ, ნახეთ ესე. აი ესე ხო ამოვიყვანე. ეხლა ისევ აქ მოდ ერთი თვალის გამოტოვებ, ნახეთ, აი ამას გამოვტოვებ და აი აქ ისევ ის ქვემოთ, ნახეთ. აქეთ გადმოვაადგილდები და მე უკან დავრუნდები. აი ეს თითქოს ბადის ნაწილია. აი ესე, აქ ამას გამოვიყენებთ. კიდევ აქ ხო ვიყავ, ერთს გამოვტოვებ და აი აქ და ფაქტიურად ეს სულ ეს არის აქ. ეხლა უკვე მივტრიალდები, ისე ვიკითხარ ეს წავალ. ესე. ნახეთ. ოპს. აი ესე. აი ესე. გადავთ, აი ერთი ბადის ნაწილი, მეორე. აი ესე. ეხლა იქით მივტრიალდები, როგორც გითხარით და წავალთ აქეთ მხარეზე და აი ესე მოძრავებით, ხო? ეხლა ეს კარგად დააფიქსირეთ, ეხლა ჩვენ გვინდა ეს კარგ ამასთან მივამაგროთ უკვე, ხო? აი მივედით ამ ეტაპზეც, რომ ესეც ეს კარგად ზის, მე მგონი, კი. დააფიქსირეთ, რომ ყველაფერი კარგად გაგვთ და მე უკვე აღარ იქნება პრობლემა. კარგით. ეხლა ნახეთ, მე ამას დავამაგრებ აი აქვე, აი ყველაზე უახლოეს წერტილში და ცოტა ქვემოთ მინდა მაინც. აი აქ სადღაც ორ ძაფში შევალ. აი ესე. და კიდევ ერთხელ. ესე. რახან იქით მივდივარ, ხო, იქით, ამიტომ აქეთ ამოვიყვანე. აი ეს. ახლა იქით უნდა წავიდე. ეხლა მე ჩავალ ჯერ კიდევ აქეთ მხარეს და მე აი ამას ეს მინდა მაინც რომ დავაკავშირო ესენი, ხო? აი ესე გვაქვს და ეხლა მოდი თან მოჭიმული უნდა გქონდეთ და თან შემდეგ ძაფში უნდა თვალში აქ უნდა შეხვიდეთ. აი ეს მომდევნოში ესე თქვა. აი ეს ცოტა მოუხერხებელი სამუშაო ეხლა რასაც ვაკეთებ. აი ესე და აქ ფაქტურად მინდა მაინც გრეხვაც, აი ესე. აი ესე ნახეთ. აი ესე. ეხლა აქაც ამოვიყვან და აი ესე. ანუ ეხლა ბადეს ვიყენებ. წნიეთ თითქოს ეტა კიდევ ახალ. აი ნახეთ, აი ესე. ეხლა აქეთ მხარეს. აბასად ვიყავით. აქ ვიყავით, აი აქ შევალ. ცოტას მოვშორდი. აი ესე. აი ესე. აქ კიდევ ერთხელ გამოვატარებ. ეხლა შემდეგ აი აქ მომდევნო ბადისთვის რომ დავტოვე, ხო, ესეთი არკასავით, აი ესეც გამოვიყენოთ. შემდეგ აქეთ მხარეს აი აქ. და ქვემოთ, აი ძაფში, საიდანაც. მოგაჩეთ. ველამაზად ჩაჭდა, ძალიან კარგია ახლა. ესე გავყვეთ ახლა აქეთ. აქ ვიყავით, ნახე, ამას აღარ შეხვდ. აი ესა გაქვთ ახლა შემდეგი.
აი ესე. აქ შეგვიძლია იქითაც წავიდეთ, აქეთაც წამოვიდეთ პრინციპში. აქაც მე მგონი საჭიროა კიდევ. თუმცა ამის შემდეგ შეგვიძლია იქით კიდევ. მოდით, ჯერ აქ დავაკავშირებ. და ნახოთ, ეხლა ვეღარ ხედავ უკვე შორს არის ჩემგან. სადგილი. აქ ხო დავაკავშირე, აი აქ სადღაც ეხლა. აი ესე. ვატრიალებ ცოტა აი ამ გრეხილს და ქვემოდან შევდივარ. უბრალოდ აი ესეთი ხერხი მოვიფიქრე. და აი ამ ძაფში გრეხვა გამოგვივიდეს კარგი. აი ეს. ჩანს ხო? აი ეს. ეხლა წავიდეთ, მოდით აქეთაც გვინდა. ოღონდ ეხლა მოუხერხებელია ისევ ჩემთვის, ცოტას მოვატრიალებ. აი ესე. ესე და აი ესე. კარგით. ესე აი აქ ვარ ხო? იმედია ჩანს ეს. არ გავედი ხო? ესე. ეხლა ჩვენ გვინდა აქ პრინციპში აი აქაც შეგვიძლია და აქაც შეგვიძლია. მოდით აქ აი კუთხეში. აი ესე შევიდოდი. და გრეხვისთვის აი ესე კიდე. მოკეთ ეს კინძის თავები ახლა რა თქმა უნდა მიშლის ხელს რომ ზემოდან თავები ზემოთ აქვს და ეს იხლართება ხოლმე ძაფი მაგაცე. ეხლა აქეთ კიდევ აი აქ. ხო, იქვე. ან შორს ძალიან შორსაც არ კიდე. ესე. და ქვემოთ. აი ესე. აი კარგად არის. ეხლა ვაგრძელებთ და აი ამას შევხედოთ, ხო, ეს კარგი ადგილია, ორ ძაფში შევიდოდი აქაც. ეხლა გეტყვი, ძალიან კაცრად არ არის, რომ აი მაინც მე როგორც შევედი, ეხლა ზუსტად ასე რომ შევხვიდეთ. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ აი ეს ხრელები, რასაც იღებთ, ხო, მიახლოებით თანაზომადი იყოს, ეს ძალიან განსხვავებულად უცებ-უცებ გადასვლა არ იყოს. აი, თქო, წვრილი ხრელები გაქვთ, მე მსხვილზე აი ესე გადადით. ცოტა შეუმჩნევლად. ერთბაშად პატარიდან ძალიან დიდ ხრელზე ნუ გადახვალთ ესე, ხო? რომ მოუხდეს ნაკსოვს. ეხლა ეს მეჩვენება ძალიან გაწელილია და აქეთ კიდე ძალიან წვრილია. ვცდილობ ეს ცოტა მოვჭიმო. და ესეც მოვჭიმოთ. აი ეს. ხა როგორც კვანძი ისე წარმოიქმნა და არც იჭიმება. აი ესე, აი ეს. გახსენით თუ კვანძივით აგავთ უკვე. აი ეს. კარგი. შორს არის ჩემგან ახლა ეს ნაკსოვი. ახლა აი აქ შევალ. აი ესე. ხონთ. მგონი არ ეს. კარგი. ნახოთ ახლა როგორ დაგრეხვა მეგონი დაჭირდება. ესე და კიდევ ერთხელ ხო. აი ესე. ახ. აი ესე. აქაც. აი ესე. და თავისი თავში. აი ესე. შემდეგი. ну აქ ორ ძაფში შევდივარ, მაგრამ ვატრიალებ ამ გრეხილ ზედაპირს, აი ამ ყვავილისას, ხო, ცენტრალურ ყვავილის. და რაც მინდა რომ ეს ლამაზად ზემოთ იჯდეს, აი ეს კიდე. ახლა შევიდეთ
ეხლა კუთხეში მაინც მე დავაკავშირებ და მე კიდევ ესე მოკაჭეთ კარგად. და პრინციპში აქ ცოტა დაშორება გინდათ, იმიტომ რომ არ არის ისინი ახლოს ესე ხო? ეხლა აი აქ ხო ვიყავით და აი აქეთ ცოტა მართალი რომ გითხრათ ვეღარ ხედავ ეხლა ისეთი ერთ წაფში შევედი, მაგრამ არა უშავს. აი ესე. გაჩვენოთ. აი ეს. ეხლა აი აქ წვერია პირდაპირ წვეროზე არის ესეთი თვალი. აი ესე ორ წაფში შევედი აქ. და კიდევ ერთხელ. აი ეს. ცოტას მოვქაჩა. აი ეს. მე მგონი კარგად არის. ეხლა მოდი ამას კიდევ კარგად ბოლომდე შემოვატრიალებ, მგონი უკვე აი ესე მირჩევნია, ვიდრე ძალიან ესე შორს არის, რომ ვეღარ ხედავ ამ ადგილს. ეხლა აი ამ კინძის თავს მოუხსნი, აქეთ ნაწილში აღარ მჭირდება და აქ ცოტა ისეთ ადგილას დავამაგრებ, რომ აი ესე. აი ესე. აქ რაღაც ნაწილებზე აღარც მჭირდება კინძის თავი, ეს კინძის თავი აღარ მჭირდება ახლა. რო არ შემიშავოს ხელი. დამჯობია მოხსნათ. ახლა აქეთ ვართ ხო? ნახეთ ესე კარგად ხედავ ახლა გაცილებით, ვიდრე იქიდან უყურებდი. აი ესე ორ ძაფში მირჩევნია. ესე ისინი ამოძრა დააბრუნეთ აუცილებლად, თუმცა მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს აი ეს ყვავილი განსაკუთრებით დაფიქსირებული. აი ესე. კიდევ ერთხელ გაატარეთ. აი ესე ნახეთ, ეს დაგრეხილი. აქეთ ახლა ესე ჯობია მე ვფიქრობ ახლა არ კიდევ ერთხელ უნდა ხო კიდევ ერთხელ ქვემოთ და კიდევ ერთხელ ეს შემდეგ აქ გადაადგილდებით ხო ერთ იგივე ადგილას არ უნდა შეხვიდეთ და ცოტა იმოძრავთ ესე ახლა მე იმდენად ვიღებ ამ ნაქსოს რომ ცოტა ქვემოთ მინდა შესვლა რომ ეს ძრება ხო ეს კინძის თავი მაგრამ არა უშავს ახლა ამას მოვრჩებით და ეს მოკლედ აი ეს ადგილი სულ ასეთია ამას ნახეთ აქაც არა აქვს ქვემოთ ნაქსოვი არის უბრალოდ ამისი დამთავრებული აი ასე არა უშავს რას როგორც არის ესეთია ახლა ეს დეტალი იგეთი იყო ეხლა აქ ცოტა ქვემოთ აი აქ შევალ ეს პერიქით ქვემოდან მოვიტანო რომ აქეთ რახან მოდივარ გრეხვისას აი ესე და კიდევ ერთხელ აი ესე კარგი ეხლა მოდით აქ გადავალ ეხლა მე პირდაპირ აი აქ იმიტომ რომ რაც ისე ახლოს არის ეს კუთხე და ეს კიდე ძალიან დავშორდი Good. დაიკარგა ფოკუსი. ესე და კიდევ ერთხელ ავიტანებ.
ესე. ეხლა აქ უკვე ფაქტიურად ეს ძაფი მაქვს მე და მოდით მე აი აქეთ ჩამოვალა ეს აი ისი წამოყვები. რომ აქ უკვე სხვა ძაფი აქ შეიძლება მაგალითად აქეთ წასვლა. ისე ბევრი ძაფებია. პრობლემა არ იქნება მაინც. აი აქ რომ მივიდი აქ უკვე სხვა ძაფი მაქვს მოკლედ ძალიან ბევრი ძაფები მაქვს. კარგი, ეხლა აი აქ ამას გამოვიყენებ. ეხლა აი ამოვიღე მე ახლა ესე იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს უნდა ამოვიღოთ. ეს კინძის თავი. და შევიდეთ აი აქ. ისე. დავაბრუნებ რა თქმა უნდა კინძის თავს. ეხლა დავაბრუნოთ, რომ აქ ეს განსაზღვრავს ეს ძალიან ახლოს უნდა იყოს, აი ესე. ხო? აი ეს გასწორი. ერთ ხაზზე უნდა იჭდეს ეს დეტალი ამასთან. კარგით, აი ესე. ეხლა მოდით აქეთ წამოვალ. ეს ძაფი იყოს აქ დამელოდოს, ხო? კიდევ დაგჭირდება ფიქრობ, თუმცა აქ კიდე შეიძლებოდა. ხო, ეს ძაფი აი თითქოს აქამდე კიდე არის ადგილი. კარგით, მაშინ აქეთ შევარჩიე, ნახეთ. აქეთ შევალ და მე კიდევ ზემოთ უნდა ავიდე. აი ესე. და ეხლა ეს ძაფი გავწიოთ. აი ესე. და კიდევ აი აქ ნახეთ. აი აქ სანამ ამ ძაფთან მიხვალთ, კიდევ შეიძლება შესვლა აქ. ფიქრობ აი აქ. და მე უკვე ეს ძაფი გააგრძელებს იქით მხარეს. სვლას. ესე. თავში გავატრავთ და ამას დავაფიქსირებ ახლა მე კიდევ ერთხელ აი ესე. ეს ძაფი იქნება იქით, როცა წავალთ, ისე. ეს მოვკაჩოთ ახლა. და ახლა ამას შევხედოთ, ამასაც არ აქვს ძირზე, ნახეთ, არა ესეთი ნაკსოვი, ამიტომ ასე პირდაპირ როგორც აქ შევდიოდი, ესევე უნდა შევდეთ აქეთ. ეხლა მე ზემოდან ჩავალ, იმიტომ რომ აქ შეუძლებელია სხვანაირად. ესე ეს არის ყველაზე ისეთი განუსავარი. და ეხლა მე რახან აქეთ მოვდივარ, ეს პრინციპში კარგი ისაა, ნახეთ, აი გრეხვა თავისთავად კარგი გამოდის, აი ეს. კარგით. ეხლა აქეთ. აი აქ. გამოვიტანოთ და კიდევ ერთხელ. ვაკაჩოთ. ახლა აქეთ. აი აქ ნახეთ, ეს ხედავთ ხო სად ჩავდივარ. ფაქტიურად უკან ჩავდივარ აი ამ დეტალის. სადაც დაგრეხილი ის არის. ჩავდივარ უფრო ესე ქვემოთ. აი ესე. ისე აქეთ მოვდივარ. აქ ერთვალს გამოვტოვებდი, აი აქ. და მომდევნოში. აი ესე. და კიდევ ერთხელ. აი ესე. კარგი, და ახლა რა თქმა უნდა სულ უნდა დავაკავშიროთ აი საკმაოდ ისეთი დიდი ხვრელია, უბრალოდ აქ არ იქნება ესეთ ბადე არ დაჭირდება. აი ეს შემიძლია მოხსნა, აქეთ დაგჭირდება შემდეგ. აი ესე. ესენიც ახლა რომ მივამაგრებ, ამათ ყველას მოხსნი. ეს იყოს აი ჯერჯერობით ესენი ახლა მჭირდება. ისე ამისთვის მაინც საჭირო იქნება, მაგრამ ამდენი მაინც არა, როგორც ახლა გვაქვს. აქ ისე შევალ
ქვემოთ, ხრმად. აქ ცოტა აი ესე გავკაჩოთ. აქ მომდევნოში შევალ. ასე. და კიდევ ერთხელ. ასე. შემდეგ ქვემოთ. და მომდევნოში აქ შემიძლია ერთი გამოტოვო პრინციპში ერთი თვალი და ერთს ესე გადავახდებთ. ესე ვყოთ კიდევ ერთხელ აქ აი ამაში. იმ ძაბში ხო თვითონ რაც გაიჭიმა იმ ძაბში. ესე გრეხვა რომ გამოგვივიდეს ლამაზი. კარგით, აქ მომდევნოა, ნახეთ. ჩანს მე მგონი ხო ეს. ხოთ ეს ძაბი ქვემოთ მოახვედრეთ და კარგი გრეხვა გამოგივათ. ოი მოვადა ის კინძის თავი ჩავსვათ აუცილებლად. ეს. ეხლა მოდით ამ კინძის თავს ამოვიღებ უკვე მე მგონი ისეთ მაინც მნიშვნელოვანებას აღარ ასრულებს. აი ეს ძალიან კარგად არის ეხლა. ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ ძალიან კარგად არის. კარგით, ეხლა აი აქ. და ქვემოდან ისე. და შემდეგი აი აქ გაქვთ. აი ესე. შემდეგი აი აქ იყოს. აქ ახლა არ ვიცი თუ კი არის ორი ძაფიც, მაგრამ უბრალოდ ცოტა ამოტრიალება არის საჭირო. ხო, გამოტრიალება პრობლემა. აი ეს. ეს კინძის თავით ამოვაცვე რომ ყოფილიყო საშუალება ამოტრიალების. ესე და აქ ძაფში. აჰა, აი მოვედი. აქ. აი აქ გაქვთ. ისეთი. ესე არ გაგიკვირდეთ ეს ზემოდან დაგიჯდება ცოტა ისეთი ამოშვერილები, მაგრამ არა უშავს. ეხლა აი აქ. ესე. და ქვემოდან. შემდეგ. ესე გაქვეყავით. აი აქ ვარ. ახლა მოდით ამ კინძის თავს მოვხსნით, რომ მიშლის უფრო მეტად ვიდრე მეხმარება. აი ესე. და აქ შეიძლება აი ამასთანაც დაკავშირება, როგორც კიდათ აქ არ არის ძალიან ისე კაცრად განსაზღვრულად. ვფიქრობ აი ესე გავაკეთოთ. ხოთ ეს აქეთ აბოხო ქვემოდან ამოვიყვან და მე კიდევ ერთხელ ამ გრეხილში კიდევ ესე დავგრეხოთ კარგად. აი ეს. საკმაოდ სიმჭიდროვეა ამ ადგილას, მაგრამ კარგია. ეხლა აი აქ გვაქვს. ესე. და ეხლა უკვე აქ ამასთან ვაკავშირებთ, აქაც მოვხსნი მე კინძის თავს. აი ამას უნდა დავაკავშიროთ და აქაც არა გვაქვს ხო არაფერი, ამიტომ აი ამ ძაფებში ქვემოთ ხრმად ამ ძაფებში უნდა დავაკავშიროთ თან ისე რომ გრეხვად არ გამოგვივიდეს. აი ეს. ესე, შემდეგი აი აქ არის. აი ესე. ესე მოვკაჩოთ, შემდეგ აქეთ. ცოტა შორს ვარ
მაგრამ ძალიან შორსაც არ გინდათ წასვლა. უბრალოდ ეხლა ცოტა მიჭერს ქვემოდან ზემოთ და მოდით როგორც აქ შევედი, აი ესე მინდა ისეთი ადგილი რომ ნახო აქ. მოდით აი აქ შევა აი ამ ორ ძაბში. ხო, აი ეს. თავარია რომ ეს დაგრეხილი ნაწილი ზემოთ მოხვდეს და მაშინ ამას იქნება ყველაფერი. მოგაჩეთ კარგად. აგრძელებთ. ახლა ეს დაიხვა ნახეთ როგორ არის. აი აქ გაქვთ ახლა ეს. და იგივე უნდა გავაკეთოთ აქაც. მიყოს ერთი ძაფი და ძალიან ესე